ბავშვებო, ხვალ გავიცნობთ ახალ ადამიანებს, გავეცნობით მათ ტრადიციებს, ვისწავლით განსხვავებულ კულტურებთან თანამშრომლობას. ანუ მივდივართ და უყურებთ, როგორ ლოცულობენ? არა, გიო. გვექნება დისკუსიაც. შეგვიძლია ვკითხოთ ტრადიციებზე, დღესასწაულებზე და წეს-ჩვეულებებზე. შეიძლება მათი ერთ-ერთ სიმბოლოს, დავითის ვარსკვლავის შესახებ დავუსვა კითხვა. და ხომ შეგვიძლია ჩვენი კულტურის შესახებაც ვამბოთ? რა თქმა უნდა. შეგიძლიათ უამბოთ, როგორ აღნიშნავთ სხვადასხვა დღესასწაულს. მე წამოვიღებ პატარა ბუკლეტს, სადაც ჩვენი კლასის პროექტებია მოცემული. შეიძლება ფოტოები რომ გადავიღო შეხვედრისას და შემდეგ სკოლის გაზეთისთვის გამოვიყენოთ? შესანიშნავი იდეაა. ყველა რაღაც ფორმით მიიღებს მონაწილეობას. ვიზიტის შემდეგ ერთად განვიხილავთ, რა ვისწავლეთ და როგორ შეგვცვალა ამ გამოცდილებამ. მგონია, რომ ეს შეხვედრა კიდევ ერთხელ დაგვაფიქრებს, რომ განსხვავებულობა სირთულე კი არა, შესაძლებლობაა. ნამდვილად, როცა ინტერესით ეპყრობი სხვის კულტურას, შენს სამყაროსაც აფართოებ. ხვალამდე კიდევ ერთხელ გადავხედავ სინაგოგების წიგნს. მე ანტისემიტიზმზე რო ვიმუშავეთ, მაშინდელ მასალებს გადავავლებ თვალს.